Mogesalme bit kide vertkhel. Shinagan sakmeta saministro agrzeleb aktiur ghonistiebebs da mokmedebebs archevnebis usaptkho garemoshi chatarebis uzrunols aqopat. Politsiis mobiluri jgupebi gadaadgildebia mteli kveqnis mashtabit. Mqisieri reagireba xteba politsias mikutnebul qvela faktseris shesakhebats periodulat mediasats vatsqit informatsias. Asave saministro mchidro koordinatsiashia saertashorisa da adgilobriv sadamkvirveblo organizatsiebtan. Albat cu alusul prometat a interesat bolul pactei, dar și să vă amintiți David Rebt Pilișii, vazi sub așim de bare, este țarce în urban tan momhtar. Incident tan dacă au și rebit poliția și am trăit sat gilzi, am mobilizat buli și ne-a gândit să acmeta sa ministros mirt ardeba cu ala și să vă amintiți gonistie ba imistuis, romohte situații, scan muhtodam șuit vitareba și gagdeltes țarce în procesi. Am droistuis și ne-a gândit să acmeta sa ministros tați că buli ox camuzeba, sa vă raudă dana și aulis rova pacte. Pralde buli sahit, dacă vă buli FTP-ri. Kerzot. Karelshi numărul meore sarcevno ubanshi. Politicuri partia naționaluri mozdraobis tsevrma fizikuri sheuratqopa miaqena telekompaniya monitoringis jurnalists. Momxtar faktze shida kartlis politsiis departamentis tanamshomlobma გამოძიება დაიწყეს ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლის და კენჭისყრის შენობაში ძალადობის ფაქტზე სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლით და ასევე 162 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით. Პოლიციის მიერ ბრალდებული სახით დაკავებული 1972 წელს დაბადებული ერთი პირი. Ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლის ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს ასევე სამეგრელო ზემო სვანეთის პოლიციის დეპარტამენტში. Გამოძიებით დადგინდა ამ ეტაპზე, რომ ქალაქ ფოთში ნომერ 12 საარჩევნო უბანზე ტელეკომპანია პირველის ჟურნალისტ წაართვეს მიკროფონის ატრიბუტი, რომელიც მოგვიანებით დაუბრუნდა მას. ჟურნალისტის გადმოცემით აღნიშნული დაპირისპირებისას მან მიიღო მსუბუქი დაზიანებები. მომხდარ ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლის პირველ ნაწილით მიმდინარეობს. Სენაკის რაიონულ სამმართველოში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატის შეტყობინების საფუძველზე გამოძიება დაიწყო მუქარის ფაქტზე. Კანდიდატის განმარტებით მას მოქალაქემ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა და სიცოცხლის მოსპობით დაემუქრა. Გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 151 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. Აჭარის პოლიციამ სხვისი ნივთის დაზიანების ფაქტზე გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის კოდექსის 185 მუხლით. Გამოძიებისთვის ამ ეტაპზე ჟურნალისტების მიერ მიწოდებული ინფორმაციით ირკვევა, რომ გონიოში საარჩევნო უბნების მიმდებარე ტერიტორიაზე ტელეკომპანია მთავარისა და ფორმულა ჟურნალისტებთან წყვირი შელაპარაკების შედეგად აქტივისტებმა ტელეკომპანია ფორმულას კუთვნილი ავტომანქანა დააზიანებს. მიმდინარეობს საგამოძიებო ღონისძიებები, მათ შორის გაგრძელდება ინციდენტში მონაწილე პირების გამოკითხვები. Ძალადობის ფაქტზე გამოძიება დაიწყო მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით. გამოძიებით დადგინდა, რომ მოქალაქემ შენიშნა თბილისში, უკაცრავად თბილისში მოხდა აღნიშნული ფაქტი. გამოძიებით დგინდება, რომ მოქალაქემ შენიშნა სავარაუდოდ საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევის ფაქტი. მისი განმარტებით მას აგიტატორის კუთვნილი სიები ჩაუვარდა ხელში, რის შემდეგაც რამოდენიმე ახალგაზრდამ აღნიშნულ მოქალაქეს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ძველი თბილისის მთავარ სამმართველოში გამოძიება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლის პირველი პრიმა ნაწილის B ქვეპუნქტით მიმდინარეობს. Თბილისში დიდი დიღმის მე-40 საარჩევნო უბანზე ძალადობის ფაქტის შესახებ ნაციონალური მოძრაობის დამკვირვებლების შეტყობინების საფუძველზე გამოძიება დაწყებული ასევე სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლის პირველი ნაწილით. დამკვირვებლების გადმოცემით საარჩევნო უბნის მიმდებარე საცხოვრებელი კორპუსის ერთ-ერთი მკვიდრის კუთვნილ ავტოფარეხში მსხდომი პირები ვიდეო გადაღებას აწარმოებდნენ, რა დროსაც დაიწყო სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება. Ერთ-ერთი დამკვირვებლის განმარტებით მან დაპირისპირების დროს მიიღო დაზიანებები და დასჭირდა კლინიკაში გადაყვანა. Დამკვირვებლები ამ ეტაპზე უარს აცხადებენ პოლიციაში გამოკითხვის მიზნით გამოცხადებაზე. Გარდა ამისა, ძალადობის შესაძლო ფაქტებზე საზოგადოებისთვის უკვე ცნობილ სისხლის სამართლის ორ საქმეზე გრძელდება გამოძიება. Ეს არის ქალაქ ზუგდიდში ნომერ 20 საარჩევნო უბნის მიმდებარედ მომხდარი ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტი, რომელზეც გამოძიება ასევე სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლით მიმდინარეობს, და სენაკის 14 საარჩევნო უბანთან მომხდარი ფაქტი. ტელეკომპანია მთავარი ჟურნალისტის შეტყობინების საფუძველზე არის ამ შემთხვევაში გამოძიება დაწყებული და მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლით. რაც შეეხება ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევებს, პოლიციამ ადმინისტრაციული წესით ზუგდიდსა და რუსთავში ჯამში
ექვსი პირი დააკავა. Ადმინისტრაციული საქმე წარმოება ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის 166 და 173 მუხლებით მიმდინარეობს. Ზემო აღნიშნულ ფაქტებზე სამართალ დარღვევები არიან როგორც მართველი, ასევე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. Garda amisa, საარჩევნო კანონმდებლობის კერძოდ, კენჭისყრის შენობიდან 100 მეტრის მანძილზე ადამიანთა შეკრების, ან ამომრჩეველთა აღრიცხვის და 25 მეტრის მანძილზე სააგიტაციო მასალის განთავსების ფაქტებზე. Ამ ეტაპისთვის პოლიციამ რეაგირება განახორციელა 18 შემთხვევაზე. Იქ სადაც გამოიკვეთა კანონით დადგენილი დისტანციის დარღვევის პირველადი ფაქტი, პოლიციის მიერ შეკრებილ მოქალაქეებს მიეცათ გაფრთხილება და ადმინისტრაციული წარმოების ფარგლებში შედგენილია შესაბამისი ოქმები. Გამოვლენილ ინციდენტებზე ტარდება შესაბამისი საპროცესო და საგამოძიებო მოქმედების შედეგების შესახებ საზოგადოებას აუცილებლად ეცნობება. Კიდევ ერთხელ მიმართავთ და მოუწოდებთ საარჩევნო პროცესში ჩართულ ყველა პირს და ორგანიზაციას, განურჩევლად პოლიტიკური შეხედულების, სამართალდარღვევის სავარაუდო ფაქტის შემთხვევაში გთხოვთ დააფიქსიროთ კანონდარღვევა შესაბამისად და პოლიციას დაუყოვნებლივ აცნობოთ აღნიშნული შესახებ. Ასევე მოუწოდებთ მოქალაქეებს საარჩევნო პროცესში ჩართულ პირებს თავი შეიკავონ ნებისმიერი ფორმით დაპირისპირებისგან და სიტუაციის ხელოვნური ესკალაციისგან. Დაიცვან კანონი, დაემორჩილონ პოლიციის კანონიერ მოთხოვნილებებს და ხელი შეუწყონ არჩევნების მშვიდ გარემოში დასრულებას. Მადლობა დიდი.